საზრუნო პარკ ოტელი ნადალი გამორჩეულ ადგილს იკავებს ზოდის კორპორატიული გაყიდვების გუნდის პროექტების ჩამონათვალში. სასტუმროს ყველა ტიპის კარი პროექტის შესაბამისად დამუშავებული, დამზადებული და დამონტაჟებულია ზოდის მიერ. ადგილზე დამონტაჟდა ცეცხლგამძლე და არაცეცხლგამძლე MDF კარის კომპლექტები, ასევე ცეცხლგამძლე ლითონის, შახტის და აკუსტიკური კარები. სასტუმროს კორიდორებში, რომლებიც გამორჩეულია მის ინტერიერში, სხვადასხვა ფერის კედლების შესაბამისად დამზადდა ნომრებში შესასვლელი ცეცხლგამძლე შეღებილი MDF-ის კარები. Კარების ფერი ზუსტად იმეორებს კედლების ფერს, რაც ქმნის ერთიან და საუცხოო გარემოს სასტუმროში. Პროექტის შესაბამისად სასტუმროში დამონტაჟებულია არაცეცხლგამძლე MDF-ის კარი ყველა ნომრის სველი წერტილებისათვის. საევაკუაციო გასასვლელებისათვის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად დამზადდა და ადგილზე დამონტაჟდა ცეცხლგამძლე ლითონის კარები, რომლებსაც აქვთ ცეცხლგამძლე აქსესუარების კომპლექტაცია. Ადგილზე გაკეთდა ცეცხლგამძლე შახტის კარები, რომლებიც დამზადებულია ცეცხლგამძლე თაბაშირმუყაოსა და საერთაშორისო სტანდარტებით აღიარებული სხვა ცეცხლგამძლე მასალებისაგან. სარეპეტიციო ოთახებში დამონტაჟდა აკუსტიკური კარები, რომელთა სპეციფიკაციებით ზუსტად შეესაბამება პროექტის საჭიროებებს. Ზოდის გამოცდილება კარების, ბუნებრივი ქვებისა და სხვა მოსაპირკეთებელი მასალების სფეროში იძლევა გარანტიას, მოგცეთ საუკეთესო პირობები თქვენი მშენებლობისა და სხვადასხვა ტიპის პროექტებისათვის. ზოდთან თანამშრომლობით თქვენ იღებთ პროფესიონალი გუნდის მომსახურებას, სპეციალურ თქვენს პროექტებზე მორგებულ შეთავაზებებს, პროდუქციის მრავალფეროვან ასორტიმენტს და ოპტიმალურ ფასებს, თქვენზე მორგებულ ლოგისტიკურ მომსახურებას და რაც მთავარია, მაქსიმალურად კომფორტულ და სანდო ურთიერთობას.